ყველა ის რეგულაცია, რომელიც უკვე წელიწად ნახევარია მსოფლიოს მასშტაბით ყველა საზოგადოებაში მოქმედებს და ეს არის პირბადის ინტენსიური გამოყენება, ასევე რა თქმა უნდა სოციალური დისტანცია და თავის შეკავება ყველა იმ ღონისძიებისგან, სადაც არის მასობრივი თავშეყრის ადგილები, არის მნიშვნელოვანი და დღესაც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ჩვენმა საზოგადოებამ გაიაზროს თუ რა კრიტიკული და მნიშვნელოვანი გამოწვევის წინაშე ვდგავართ. საბჭოზე არ განხილულა დამატებითი გამკაცრებები ამ რეგულაციების. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის, რომ რა თქმა უნდა მოსახლეობამ გაითვალისწინოს და თვით ორგანიზებით და სოციალური პასუხისმგებლობით გაითვალისწინოს ყველა ის რეკომენდაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო და დაავადება და კონტროლის ცენტრი ერთობლივად იძლევიან. რეგიონში ხშირ შემთხვევაში რამდენიმე ლოკაციაზე მოქალაქეებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ მათთვის სასურველი ვაქცინა. ვაქცინების სორტიმენტი ასევე არის საქართველოს მასშტაბით საკმაოდ მრავალფეროვანი და დღეს ქვეყანაში ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ მოქალაქეებს შევთავაზოთ 4 სხვადასხვა ტიპის ვაქცინა. აქედან გამომდინარე, მე რა თქმა უნდა კიდევ ყველას ერთხელ ერთხმად მოუწოდებ, რომ ჩავერთოთ ინტენსიურად ვაქცინაციის პროცესში. ვაქცინაციის პროცესები ხარვეზებით არ მიმდინარეობს. მსოფლიოში ჩვენ ყველგან ვაკვირდებით, მათ შორის იმ ქვეყნებში, სადაც ინტენსიური ვაქცინაცია უკვე ჩატარებული არის, რომ სტატისტიკა არის მზარდი. აქედან გამომდინარე, კიდევ ერთხელ ვიმეორებთ, რომ მიუხედავად ვაქცინაციის პროცესისა, მნიშვნელოვანი არის სოციალური დისტანცია და პირბადი.